გაკეთებულ განცხადებას, ჯერ ციხეში ლევან კორტავას გარდაცვალებასთან დაკავშირებით ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ენერგეტიკის მინისტრი სენაკში კახი კალაძე ენერგოპრო ჯორჯიას ოფისში სამეგრელოს რეგიონის გამგებლებს შეხვდა და გამრეცველიანებისა და გაზიფიკაციის გეგმა მუნიციპალიტეტების მიხედვით გააცნო. გამრეცველიანება საქართველოს მასშტაბით 2015 წლის ბოლომდე, გაზიფიკაცია კი 2016 წლის ბოლომდე დასრულდება. შეხვედრაზე ენერგოპრო ჯორჯიამ რეგიონში ჩასატარებელი სამუშაოების შესახებაც ისაუბრა. ძირითად პრობლემას სვანეთში იკვეთება, სადაც სამი სოფელი წლებია უშუქოდ ცხოვრობს. საინტერესო იყო გამგებლებთან საუბარი, მათ წარმოადგინეს და აგვიხსნეს პრობლემები, რომლებიც მათ რაიონებში და რაიონების შემავალ სოფლებს გააჩნიათ და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით ეს პრობლემები მოვაგვაროთ და ხელი შევუწყოთ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს. მოგახსენებთ და თქვენც ხედავდით რა სამუშაოებია შესრულებული, ინტენსიურად მიმდინარეობს ინდივიდუალური გამრეცველიანისა და რეაბილიტაციის სამუშაოები. ეს ყველაფერი გაწერილი გეგმის მიხედვით ხდება და მიმდინარე წლის სამუშაოები გეგმის წინსწრებით მიმდინარეობს, მომავალ წელსაც გაგრძელდება ჩვეულებრივად ეგ სამუშაოები.